გლობალურადაც უნდა შევხედოთ ამ პროცესებს, ამ ამბებს, რუსეთი მარცხდება უკლებლივ ყველგან. იცით, თქვენ ამოხდა ახლო აღმოსავლეთში, იცით, რომ მან დაკარგა ხმელთაშუა ზღვაზე საკუთარი გავლენები, იცით, რომ შავ ზღვაზე მნიშვნელოვნად შესუსტებულია. რუსეთი ვერ იმარჯვებს უკრაინაში, ყოველ შემთხვევაში სპეციალური სამხედრო ოპერაციის ფარგლებში დაგეგმილ მიზნებს ნამდვილად ვერ ახსენებს, იცით, რომ დეუკრაინიზაცია უნდა და კიევის აღება უნდა და ის დამარცხდა რუმინეთში, დამარცხდა მოლდოვაში, მარცხდება შავ ზღვაზე, სერბეთში უზარმაზარი პროცესები მიმდინარეობს და რუსეთის გავლენები სუსტდება. და მე ახლა დავსვავერთ უცნაურ კითხვას, რომელზე პასუხიც ყველამ ვიცით, რაღაც საქართველოში გაიმარჯვებს. ცხადია, საქართველოშიც ვერ გაიმარჯვებს, თუმცა ბატონ ლევანს მე ვეთანხმები და ყველას, ვინც ამას არ ვითანებს, რომ ეს არ იქნება სპრინტი. ეს იქნება მარათონი. ან მოდი ესე ვიტყვი, მოკლე მანძილზე მარათონი, თუ ამგვარი რამ არსებობს, დაახლოებით 5-6 თვიანი ბრძოლა ჩვენი, რომლის ბოლოს რა საკვირველი არის კეთილი, ამ ზღაპრის ბოლო, ამ თავგადასავლის ბრძოლა არის კეთილი. ჩვენ გავიმარჯვებთ და ბატონი ლევანის თქმის არ იყოს გავიმარჯვებთ არა ბიზნესთან შეთანხმებით რაღაცაზე, რომ მოდი აი შენ ერთი სახლი დაგრჩება და ძალაუფლებას ჩამოსცილდიან რაღაც კობახიზე შეგრჩება და დინარაზე კი არა. არა, ეს არ იქნება შეთანხმების საგანი. ეს იქნება ჩვენი გამარჯვება, იქნება ბიზნეს წასვლა ამ ქვეყნიდან. ხშირად ვამბობ ხოლმე ან ამაზონის ჯუნგლებში, ან კიდე ამაზონის ჯუნგლებს მიღმა, ხო? სადმე იქნება კიდე სამხრეთ ამერიკაში რამე პატარა ქოხუკა ბიზნა ივანიშვილს. ბიზნეს ჩემი ღრმანწმენით ამაზეც მინდოდა საუბარი რუსეთის გასწირავს, შეიძლება თქვა ზუსტი სიტყვა არ არის. ხო, რუსეთისთვისაც აღარ არის საინტერესო, უკვე აღარ არის საინტერესო, აღარ იქნება საინტერესო ივანიშვილი, იმიტომ რომ ეს ილუსტრირებულია. რუსეთს სჭირდება ძლიერი ლიდერები აქ სჭირდებოდა. ივანიშვილი მაგალითად 4 წლის წინანდელი და ეხლა ესე ყველასგან აგდებული და მიშა მეცხი რომ მატაობდა, ხო? ისე რომ ამატავებენ ამ ივანიშვილს, ეს რუსეთსაც კი არ სჭირდება, ხო? აბურთავებენ აქეთ-იქით და ღირსიც არის, იმიტომ რომ მან მთავარს უღალატა, შეცდომა ვის არ დაუშვია, სალომე ზურაბიშვილს, გიორგი მარგველაშვილს, მიხეილ სააკაშვილს, ედუარდ შევარდნაძეს, ზღერ გამსახურდიას პრემიერებს ეს ვიტყოდი, სიმართლე გითხრათ, ხო? მაგრამ დანაშაული ქართველი ხალხის წინაშე კი არც ერთ სახელმწიფო პირს, ყოველთვის ბოლო 30 წლის განმავლობაში არ ჩაუდენი, ახლა კიტოვანს და იოსელიანს არ უგულისხმობ, ისინი პირველი პირები არც იყვნენ, ასე რომ იძინა დამარცხებულია ისტორიულად, ეს ვიცით და დამარცხდება დღევანდელობაში. ახალ წელს გილოცავთ წინასწარ, რამდენიმე დღეში ახალი წელია, ჩვენ ახალი წლის შემდეგ კვლავ ვიტყვით მთავარს. საქართველო ძლიერი ქვეყანა იქნება, საქართველო იქნება ევროპის ნაწილი, საქართველო იქნება ნატოს წევრი და საქართველოში რუსეთი ვერასოდეს დამკვიდრდება.